მოგესალმებით ჩვენ შევჩერდით ბოლო საუბრისას მეორეშობის შესახებ რა არის მეორეშობა სულიერი დაბადება ადამიანისა ანუ აღდგენა ადამიანის კავშირის ღმერთთან დაძლევა პიროქმნილი ცოდვისა ნიკოდიმოსთან საუბარში მას ხო არის ასეთ უხსნის ამას უცხადებს ნიკოდიმოს რადგან ის მოვიდა მაცხოვართან შინაგანი კითხვით რა უნდა გავაკეთო რომ ვცხონდე ფალიოვნება რომ მიუგო იესო დარქვა მას ამინ ამინ გეტყვი შენ უკვე ვინმე არა იშვეს წყლისაგან და სულისა ვერ ხელწიფების შესვლად სასუფეველთა ღვთისასა. იგი სულიერი შობა იგი შეიცავს ორ შემადგენელ ნაწილს. წყლისაგან და სულისაგან შობა. წყლისაგან შობა ანუ ნათლისღება გულისხმობს განწმენდა ცოდებისგან. პიროქმნილი ცოდვისგან და თუნდაც დასული ადამიანია პირადი ცოდებისგან, რომელიც მას ნათლობამდე ქონდა ჩადენილი ნები თუ უნებლიეთ. მაგრამ არა მარტო წყლისაგან, არამედ სულისაგან, რომ არ არის საკმარისი მიტევება ცოდების, არ არის საკმარისი პიროქმნილი ცოდვის მიტევება. აუცილებელია შობა სულისაგან. ანუ ადამიანის ცხოვრება ახალ საწყისებზე, ახალი ცხოვრებით ცხოვრება. და ღვთის მადლით, სულიწმინდის მადლით ხდება. ახალი აღთქმის ეკლესიაში ამას უკავშირდება ორი საინომბო ნათლისღების და მირონცხების. მოციქულთა დროს სულიწმინდა უშუალოდ გადმოდიოდა მოწაფეებზე, მოციქულებზე, ანუ მათი ქადაგების შედეგად იმ მსმენელ ადამიანებზე, მორწმუნეებზე, ვინც ირწმუნებდა და ამით მათ ეძლეოდათ ძალა ახალი ცხოვრებით ეცხოვრათ. ფსალმუნში არის სიტყვები მოიქეც ბოროტისაგან და ქმენ კეთილი. მოიძე მშვიდობაი და მიისევდი მას. იგი არ არის საკმარისი მოიქცე ბოროტისაგან, უარყო ცოდები, შეინანო და შენდობილი იყო, არამედ უნდა ქმნე კეთილი და მოიძე მშვიდობა და მიისევდი მას, ანუ ახალი ცხოვრების საწყისზე უნდა ცხოვრობდე. მაგრამ არის ადამიანის შესაძლებლობის ფარგლები და არის რაც აღემატება ადამიანის შესაძლებლობას და ეს უკვე ღვთის მადლით ხდება. აი ეს ამაზე მათხოვრი რომ ეს შობა ახალი, ანუ მეორე შობა, სულიერი შობა შეიცავს აი ამ ორ მხარეს. ერთი სინანულს ადამიანის ძალით ცხოვრებისა და ჩადენილი ცოდვების გამო სინანულს და იმ განწმენდას პიროქმნილი ცოდვისაგან და შემდგომში უკვე ახალ საწყისებზე ცხოვრებას. ღვთის მადლით, სულიწმინდის მადლით ცხოვრებას. ხოლო შემდეგ მაცხოვრი განმარტავს შობილიგი ხორცთაგან ხორციარს და შობილიგი სულისაგან სულიარს. ნუ გიკვრა თუ გარკვშენ ესე ჯერ არს თქვენ და მეორე შობათ. იგი რადგან ნიკოდიმოსმა ვერ გაიგო თავიდან რას ნიშნავს მეორე შობა და მიწიერად
დაინახა ეს. მაცხოვარი ახლა განუმარტავს, მაგრამ მე დაზნეს მოგიკვირსო. სულისაგან შობილი სული აქვს. რომ ეს მეორე შობა ღვთის მადლით ადამიანის ცხოვრების განახლება სულის მიერ განათლება, ღვთის მადლით განათლებას. მე გულისხმობს, რომ მისი ქმედება იქნება სულიერი, არა ამ ქვეყნიური საზომით იცხოვრებს ის. არა ამაო ცხოვრების საზომით იცხოვრებს. არა წარმავალი ღირებულებათა საზომით იცხოვრებს, არამედ ახალი საზომით. ვიტყვით სულიერი საზომით. იმ საზომით, რომლაც ადამიანის ღირსება განიზომება სასופეულში. ღვთის წინაშე, როგორიც არის. ამის შესახებ წერილი არაერთის ამბობს, მაცხოვარი ამბობს, რომ ისაც დიდია კაცთა წინაშე, სისადაგლეა ღვთის წინაშე. იმიტომ მეფენი ამას სოფლისანი ბატონობენ თავის ქვეშ ერთდომზე, თქვენ შორის ეს ნუ იქნება. ისიც უნდა იყოს პირველი, იყოს უკანასკნელი, იყოს ყველას მსახური. სულ განსხვავებული საზომებია, განსხვავებული ღირებულებები, განსხვავებული საწყისია მიწიერი ცხოვრების, ხორციელი ცხოვრების და განსხვავებული სულიერი ცხოვრების საზომი. ამის შესახებ როცა საუბრება მაცხოვარი დამუშ რომ სულსა ვიდერცა უნებ ქრინ და ხმა იმისი გესმის, არა იცი ვინა იმოს და ვიდევავს. ესეთ არის ყოველი შობილი სულისაგან. ამით მაცხოვრებს რომ ლოგიკურ აზროვნებას და პრაგმატულ აზროვნებას ეს არ ექვემდებარება მის გაგება. რომ როგორც ქარი ნიავი საიდან მოვა და სად მიდის არ იციო და როგორ წარმოიქმნება ვერ ხვდები. სულის მოძრაობაც ასევეა. ეს მიუწვდომელია ადამიანისათვის და ამაზე მსჯელობა შეიძლება ხოთ ნაყოფის შესაბამისად. ეს მოხდა. მაგრამ როგორ შეიცვალა ადამიანი, როგორ მოხდა მისი სახეცვლა, მისი დაბადება, სულიერი დაბადება. ამას ასე პრაგმატული აზროვნებით ვერ გაიგებს ადამიანი და ამიტომ ნიკოდიმოსს მიუგო ნიკოდიმოს და თქვა მას, ვით არ შესაძლებელი არის ყოფათ ესე? სწორედ რომ მიწიერი აზროვნების ფარგლებში ნიკოდიმოსიც ვერ ხდება და ამიტომ უნდა რომ მაინც გაიგოს ეს როგორ არის შესაძლებელი რა ხდება ეს და თუმცა კი უთხრა უფალმა წინასწარ როგორც ეს ნიავის მობერვა და მისვლა არ იცი საიდან და როგორ ხდება ასევე არის სულის მოქმედება მოძრაობა მაგრამ ნიკოდიმოს მაინც უნდა რომ ეს გაიგოს ადამიანური ამ ქვეყნიური გონებით დაიტიოს ეს საიდუმლო მიუწვდომელი რაც შეუძლებელია და ამიტომ უფალი პასუხობს მიუგო იესო და თქვა მას შენ ხარ მოძღვარი ისრაელისა და ესე არა იცია ამინ გეტყვი შენ თუ რომელი ვიცით ვიტყვით და რომელი ვიხილეთ წამებთ და წამებთ ჩვენს არა შეიძნებთ უკვე თუ ქვეყანისა გითხარ თქვენ და არ აქვს წამს ვით არ უკვე ზეცისა გითხარ თქვენ და გწმენეს იგი მაცხოვარი ეუბნება რომ მოძღვარი ისრაელის ახარ უგანათლებული ადამიანი ხარ ისრაელში წერილის თვალსაზრისით მართალი ცხოვრებით მაგრამ ეს ყველაფერი თან შეიცხოვრე და რაც იცი და იცოდი აქამდე ეს ყველაფერი მაინც ამ ქვეყანის არის და სულისგან შობა მაინც დარჩა მიუწვდომელი ნიკოდიმოსისათვის და მაცხოვარი თქოს არც ატანს აიმე ძალას რომ ამის შემდეგ რომ გაიგოს რაიმე იმიტომ რომ ამისთვის უნდა მომწიფდეს ადამიანი ნიკოდიმოს დაგროვილი ცოდნა თუ ადამიანის ამ ქვეყნური გამოცდილება ეს გარკვეულ ტვირთად ადევს და
ასე ვთქვათ, ზღუდეთ საზღვრად მისი ცნობიერებისა. რომ იმის მიღმა მას უჭირს გაგება, თუმცა როგორც ჩვენ საუბრის დასაწყისში აღვნიშნეთ, მაცხოვართან მოვიდა ღამე, იმიტომ რომ მისი საქმეებიდან შეიცნო, რომ ღმერთი არის მასთან. მაგრამ რომ ღვთისმადლი როგორ მოქმედებს ადამიანებში და როგორ შესაძლებელია სულწმინდის მადლით ადამიანის სახეცვლა, ანუ ახალი დაბადება, აი ეს, ანუ შინაგანი გარდასახვა ადამიანისა. ეს რჩება მიუწვდომელი ნიკოდიმოსის, იმიტომ რომ მის ცხოვრებაში ეს არ მომხდარა და მის გარშემოც მას არ დაუნახავს ესეთი რამ. მაგრამ მაცხოვრი აგზელებს საუბრს და ეტყვის. არავინ ახდა ზეცად, გარნა რომელი გარდა მოხდა ზეცით. ზეკაც ისე რომელ არს ზეცათა შინა. იგი ჯერ ხარო ჩვენ რაც ვიხილეთ, იმას ვამბობთ, ანუ უფალმა ზეცაც იცის და ქვეყანაც. მისთვის ყველაფერი გახსნილია. მან ყოველივე იცის. ამიტომ არ წუნებს რომ რასაც გეუბნები, მე ვიცი რას ვამბობ. მაგრამ შენ არ იცი ეს. და შემდეგ სიტყვით რომ არავინ ასულა ზეცად გარდა იმისა, ვინც ზეციდან გარდა მოვიდა, ზეკაცისა, რომელიც არის ზეცათა შინა. აი, საოცარ, უდიდეს საიდუმლოს ეუბნება. მაცხოვარი ასე მარტივი სიტყვებით. რადგან ტოლვა ზეცისაკენ ყველა ადამიანში არის. ნიკოდიმოსიც იმიტომ მოვიდა, რომ უნდა სასუფელი დაემკვიდროს, უნდა ხსნა უნდა და როგორ ავიდეს ზეცად. და ეუბნება, რომ ვერავინ ავიდა ზეცად გარდა იმისა, ვინც ზეციდან გადმოვიდა. ანუ მაცხოვრის გარეშე ვერავინ ვერ ავა ზეცად. ანუ კაცთათვის ეს არის შეუძლებელი. ანუ მეორე ჩობა, ანუ მომზადება სასუფეველს ზეცად ასვლისათვის უფლის გარეშე შეუძლებელია. აი ამას ეუბნება მაცხოვარი და მაგრამ ეს ტოლვა ზეცისაკენ ჩვენ ვიცით, უკეთ ხოლისა ადამიანი შეიქმნა სასუფეველისათვის და მასში ეს ბუნებით არის, მაგრამ ადამიანის დაცემაც იმიტომ მოხდა, რომ თვითნებურად მოინდომა ადამიანმა ზეცად ასვლა და არა უფალთან ერთობაში. როდესაც მაცდურმა ასტუნა სამოთხეში ადამი და ევა და დაპირდა რომ გახდებით ყველაფრის მცოდნენი, როგორც ღმერთი. და ეს საცდური ზეცად ასვლის მოყვება კაცობრიობას მთელი მის ისტორიის მანძილზე თვითნებურად ზეცად ასვლის. ცოდნით იქნება, თანამდებობით, სიმდიდრით, აი სულ უნდა რომ გაუტოლდეს ვიღაც თავზე აღმატებულს. ну დღეს ეს განცხადა იმით რომ აი კოსმოსში უნდა რომ დაიპყრონ, ავიდნენ, მაგრამ იქ მაინც ვერაფერს ვერ ხედავენ. იმიტომ რომ დედამიწაზე ულამაზესი და უკეთესი მაინც არც თვარეზეა და არც ასეთ არ არის. რომ ეს არის კაცთათვის შექმნილი საცხოვრებლად და არა ის. და იქ როგორც ერთ-ერთმა მდელთავარმა პირველ კოსმონავტ იური გაგარინს უთხრა მის ათეისტურ განცხადებას, რომ დავალებული იყო, რა თქვა, რომ იქ ვიყავიო ზეცაში და ღმერთი ვერ ნახე, უთხრა და იქ რას ეძებდიო? აქ თუ არ გიპოვიო, ღმერთიო, იქ რას ეძებდიო? კოსმიურ სივრცეში. და აი ეს საცდური თვითნებურად ზეცაში ასვლის თავდება მუდამ კრახით. იგი ბაბილონის გოდოლის შენება იქნება რა და იმ კერპების ხრევით, დაცემით და სიცარიელით, ვაკუუმით ადამიანის და იმიტომ რომ უფლის გარეშე ეს შეუძლებელია და ამიტომ უფალი ამ ნიკოდიმოსაც ეუბნება რომ ვერავინ ასულა გარდა იმისა, ვინც ზეციდან გარდა მოვიდა. ზეკაცისა, რომელიც არის ზეცათა შინა. ანუ ზეკაცისა და ღვთისა ერთად დგას მის წინაშე, აი ამ დროს. და ის მოწმობს, რომ რა არის მეორე ჩობა. ის ეუბნება, მაგრამ ცხადია რომ ნიკოდიმოსთვის ეს მიუწვდომელია და უფალი ითვალისწინებს მის ამ შესაძლებლობას და ამიტომ განუმარტავს.
ვით არცა იგი მოსე აღამაღლა გველი უდაბნოზე, ეგრეთ ჯერ არს ამაღლება ძისა კაცისა. აი და ყოველწამით რწმენეს იგი არა წარწყეს, არამედ აქვთ ცხოვრება საუკუნო. აი მაგალითი მოუყვანა წმინდა წერილიდან. მოსემ უდაბნოში გველი აღამაღლა ძელზე. ხო? ჯვარის სახე ჰქონდა იმ ძელს, გართხმული იყო იმ ჯვარზე ეს გველი, სპილენძისგან გაკეთებული და ვინც რწმენით შეხედავდა მას ამ უხსენებელთა კბენა არ კლავდა. და შემოსევა იყო უხსენებლების და უამრავი ხალხი ხოცებოდა ამ ნაკბენით, ამ შხამით და უფალმა უბრძანა მოსეს რომ აღემაღლებინა ეს ძელზე ეს გველი სპილენძის ვინც შეხედავდა. ანუ მაცხოვარი აი ამას ეუბნება ნიკოდიმოს უკვე სამომავლოდ. იმიტომ რომ ნიკოდიმოსი იხილავს ჯვარზე ამაღლებულ მაცხოვარს. და წინასწარ ეუბნება როგორც მოსემ აღამაღლა, ასევე ძეკაცის აღამაღლებენ და აი მე ამ სიტყვას კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ვით არცა იგი მოსე აღამაღლა გველი უდაბნოზე, ეგრეთ ჯერ არს ამაღლება ძისა კაცისა. რათა ყოველწამით რწმენეს იგი არა წარწყდეს, არამედ აქვთ ცხოვრება საუკუნო. რომ ის ხსნა შეუძლებელია აი ამ გოლგოთის ხეობის გარეშე. და როდესაც იხილავ შენ ჯვარსმოს იესოს გოლგოთაზე, მაშინ მიხვდები ვინ არის ზესთან გარდამოსულ ქვეყანაზე და მის დამერწმენით შენც შეუერთები ზეცას. იმიტომ რომ იხილავ მის აღდგომას და მის ამაღლებას ზეცად. და დარწმუნდები რომ ის არის ზესთან გადამოსული და ის ამაღლდა ზეცად და მის მიერ მის დამერწმენით შესაძლებელია და ამიტომაც შემდეგ მაცხოვრი დასძენს რამე თუ ესეც შეიყვარა ღმერთმა სოფელი, ესე ვით არ მე ძეცა თუ ისი მხოლოდ შობილი მოსცა მას. რათა ყოველწამით რწმენეს იგი არა წარწყდეს, რათა აქვთ ცხოვრება საუკუნო. რატო ანუ აი აქ უკვე ეს საიდუმლოს უცხადებს მაცხოვარი ნიკოდიმოს რომ ეს გოლგოთის ხეპლი რა არის? ღვთის სიყვარული თავის ქმნილებისადმი. ღვთის სიყვარული მის მიერ შექმნილ სამყაროსადმი. და ეს სიყვარული არის სწორედ მაცხოვნებელი და მხსნელი ადამიანის მის მდგომარეობიდან. ამ სიყვარულს შეუძლია იხსნას ადამიანის სიკვდილისაგან, მაგრამ ვინც რწმენით შეხედავს მას, ვინც ერწმუნებს. აი ეს არის ძირითადი ვიტყვით შინაარსი ამ საუბრის და ბოლოს დავასრულებთ ამ მაცხოვრის სიტყვებით, ან თუ არა მოვალნა ღმერთმა ძეთ ვისით სოფლად, რათა დასაჯოს სოფელი, რათა აცხოვნოს სოფელი მის მიერ. რომ პირველი მოსვლა მაცხოვრის ამ ქვეყნად არის მოხდა იმისათვის, რომ შეიწყალოს სოფელი. შეუნდოს სოფლები, მისცეს მადლი, მისცეს ახალი საწყისი ცხოვრებისა, მაგრამ მეორედ მოსვლა და სამჟარო და განჯა სოფლისა იქნება დასასრული ამ ხილულის და დასაწყისი იმ სულიერი მომავალი ცხოვრების. რომელსაც ამზადებს უფალი ყველა ადამიანს და მთელ კაცობრიობას, მთელ სოფლიოს და ქვეყანას. ამით ჩვენი საუბარი დღეს დავასრულოთ. ერთმა დაგვაცოთ.